დღეს მე და ქრისტი შევეჯიბრებით ერთმანეთს ბუსკვერცხების ანბოქსინგის და გავიგებთ რომელი ჯობია, გოგოს ბუსკვერცხები თუ ბიჭის ბუსკვერცხები. ბიჭებმა დააკომენტარეთ, ხოლო გოგოებმა დაალაიქეთ და ვნახოთ ვინ არის ყველაზე მეტი და ვისთან უფრო კარგი სათამაშო ამოვა. რა. უი, უი, ქრისტი, რა მხელაა, იცი? სასაყვარელი. უი, ქრისტი, ამას უყურე. მანქანა, ბიჭო. აი ხო უეჭველი ჩემი ჯობია, ამას უყურე, ხალხო, რა მხელა გაწია, შენ თვითონაც კი არ ამბობ რომ შენი ჯობია. წავიდა! უი, ქრისტი, კიდე ძალიან მაგარი, ქრისტი. მე ძალიან მაგარი რაღაცა. ეს რა არის? ვაიმე ჩანთა არის, ბიჭო. რა ჩანთა, ქრისტი, გზის გასაბრტყელებელი. აი ვისი ჯობია, ჩემი გასაბრტყელებელი გზის თუ ქრისტის ჩანთა? არა, კაი, შენი ძალიან კაია, შენი ძალიან კაია. მაგრამ ბიჭები გავიმარჯვებთ, კიდე ბევრი გვაქვს ბუსკვერცხი. წავიდა! უი, კიდე ქრისტი, Rolls Royce. საყვარელია. ჩემი Rolls Royce ხო ნამდვილად ჯობია. ჩემი ჯობია. კი, გგავს, ქრისტი, გგავს. უი, ქრისტი, კიდე. ძალიან ლამაზია ამას უყურეთ, ხალხო. ლაბუბუ უფრო ჯობია. წავიდა! უი, ქრისტი. სპანჯბობის გერი ამომივიდა. გერი ამოგევიდა? რა ლამაზია. რა საყვარელი მარწყვი აქვს. უი, შენიც რა ლამაზია. შეხედ როგორ ვარდისფერი ჩანთა ამომივიდა. ამას უყურეთ, ხალხო. ბრელოკი ჩანთა, ბრელოკი. გერი, გერი. ო, რა სათამაშოები ამოდის, ქრისტი? ესენი რა მაგარია. ძალიან. ხურდა შაყრი გასაღებს შააგდებ, რა ვიცი, ბრელოკი ვითარე რა კონციალაა. ვაიმე, ქრისტი! აქ იცი რა მომივიდა? აი ეს ნახეთ უბრალოდ ხალხო. ჩემი ტომი ჯერი ჯობია, შეხედე. თან იხსნება, ქრისტი. იხსნება? არა, ბიჭო, ჩემი ჯობია. აი უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში ვისი სათამაშოები ჯობია, ბიჭის სათამაშოები თუ გოგოს სათამაშოები. მე ვფიქრობ, რომ ბიჭებმა გავიმარჯვეთ ეხლა. გოგოს სათამაშოები. აი ჩანთები ძალიან მაგარი გაქვს, კი, მაგრამ ბიჭების, ანუ რო დავაკვირდეთ, უფრო მაგარია. და არ დაგავიწყდეთ, ყველა ბუსკვერცხში ამოდის სულ გემრიელესი ლავლავი.